ამ ვიდეოში 97 ვამრავლებთ 63-ზე. ოღონდ ნუ გავამრავლებთ სტანდარტული რამე ზოგადი გზით, გავამრავლოთ სხვანაირად, კერძოდ განრიგებადობის კანონის გამოყენებით. ახლა გადმოვწერთ მოდი 97-ს. 97-ს იგივენაირად გადმოვწერ როგორც წერია. დავწეროთ 87-ს, ხოლოს ყოფერით წერ. და 63-ის ნაცვლად დავწერ 60+3, ამიტომ ფრჩხილებში ვწერ. ცხადია ფრჩხილებში, იმიტომ რომ ჯერ ჯამი უნდა შესრულდეს, რომ 63-63 დარჩეს, ხო? ესე იგი 63. არის 60+3. რის ტოლი იქნება ეს? 87 გამრავლებული 60-ზე და 87 გამრავლებული 3-ზე. მათი ჯამის ტოლი არის ეს გამოსახულება, ხო? ესე იგი ეს იქნება იგივე, რაც 87 გამრავლებული 60-ზე. გადმოვაკოპირე, რომ მოვიგე მე მგონი ამით. 87 გამრავლებული 60-ზე და ამას დამატებული ისევ ერთი 87 გვინდა. 87 გამრავლებული 3-ზე. 87 გამრავლებული 3-ზე. ჩვეულებრივი განრიგებადობის კანონი, არაფერი განსაკუთრებული ამაში არ არის. ესე იგი 87-ს ვამრავლებთ ცალკე 60-ზე, ცალკე 3-ზე და შემდეგ მათ ვკრებთ. ვამრავლებთ 60-ისა და 3-ის ჯამზე, ანუ. ეს არის 87 გამრავლებული 60-ზე და გამრავლებული 3-ზე. სიცხადისთვის მოდი ფრჩხილებს დავუმატებ მაინც და ეხლა როგორ გამოვთვალოთ ეს ყველაფერი? თუ დაგვირდებით მარცხნივ კიდევ შეგვიძლია გავამარტივოთ, ასე ვთქვათ, იგივე ლოგიკით დავშალოთ 87 97-დან. კიდევ ერთი განრიგებადობის კანონი გამოვიყენოთ, ანუ. და მოდი ამას ახლა გადავწერ, შევცვლი ადგილებს ოღონდ. ესე იგი გვექნება 60, მოდი ჯერ დავწეროთ 60. შემდეგ ეს 60 გავამრავლოთ 87-ზე ოღონდ იმავე სახით, რა სახითაც თავიდან გავამრავლოთ 80, 63-ზე. 87 დავწეროთ 80-ისა და 7-ის ჯამად, ჯამის სახით. და შემდეგ ჩვეულებრივად დავუმატოთ მარჯვენა მხარეს 87 გამრავლებული 3-ზე. ოღონდ მოდი ესეც გავშალოთ ისე როგორც გავშალეთ ზედა შემთხვევაში, ან მარცხენა შემთხვევაში. 87-ის გაშლილი ვარიანტი გადავაკოპიროთ და გავამრავლოთ ეს 3-ზე. ესე იგი გვექნება 60 ჯერ 80+7, ამას დამატებული 3 ჯერ 80+7. და ახლა ყველაფერი რასაც აქ ხედავთ, არის ზუსტად იგივე რაც საწყისი მაგალითი იყო. უბრალოდ 87+60 გავშალეთ 60 ჯერ 87 გამრავლებული 60-ზე გავშალეთ 60 ჯერ 80+7-დან და 87 ჯერ 3 გავშალეთ 3 ჯერ 80+7-დან. იმედია ენან არა მებმონა ძალიან, მაგრამ ნუ ხედავთ სხვა თუ არაფერი რაც გავაკეთეთ. და ახლა შეგვიძლია ფრჩხილები გავხსნათ. ანუ შეგვიძლია გავშალოთ ცალკე ეს მარცხენა მაგალითი, 60 გამრავლოთ ცალკე 80-ზე და ცალკე 7-ზე, ეს იქნება 60 ჯერ 80, 60 გამრავლებული 80-ზე. განრიგებადობის კანონს ვაკეთებთ უბრალოდ. 60 გამრავლებული 80-ზე, ამას დამატებული 60 გამრავლებული 7-ზე. 60 გამრავლებული 7-ზე. ეხლა ამას დავუმატოთ მარჯვენა მხრის გაშლილი ვერსია. 3 გამომრავლოთ ჯერ პირველ წევრზე, ანუ 80-ზე და შემდეგ მეორე წევრზე. ესე იგი გვექნება 60 ჯერ 80 და ამას პლუს 60 ჯერ არა, ბოდიში, 3 უნდა გამომრავლოთ. 3 ჯერ 80 პლუს 3 ჯერ 7. ესე იგი 3 ჯერ 80 პლუს 3 ჯერ 7, ესეც გავშალეთ. საბოლოო ყველაზე მარტივ სახეზე მივიყვანეთ უკვე ეს გამოსახულება. დაუკვირდით როგორი იყო თავიდან 87 გამრავლებული იყო 63-ზე. აი რუიანს შეესაბამება 80 7-იანს ეს 7-იანი, 6-იანი 60-ს შეესაბამება და 3-იანიც 3-იანად გვიწერია ისევ ქვემოთ. ესე იგი ათეულების და ერთეულების ამბავია პირდაპირ და უბრალოდ ესენი ერთმანეთს გადავამრავლეთ ოღონდ ჯამის სახით. 80 გადავამრავლეთ 60-ზე, შემდეგ 7 გადავამრავლეთ, უბრალოდ 80 გადავამრავლეთ 3-ზე, 7 გადავამრავლეთ 60-ზე და ბოლოს 7 3-ზე. და ეს ყველაფერი უნდა შევკრიბოთ. და ამით მოგოცემა საბოლოო პასუხი, ხო? ყველაზე მარტივი გზა დაწერილი. ამათი გამარტივება კიდე რომ ცადოთ ისევ განრიგებადობის კანონით მოგიწევთ, ნუ ან რაღაც უფრო გართულება რეალურად, ან 80-ის და 0-ის ჯამი რო დაწეროთ მაგალითად ეგეთი რაღაც, რაც უაზრობაა, ხო? ესე იგი 60 ჯერ 80 4800 არის, იმიტომ რომ 6 ჯერ 8 არის 48 და 2 0 უნდა მივწეროთ. შემდეგ 60 ჯერ 7 არის, ნუ 6 ჯერ 7 42, ესე იგი 420 უნდა იყოს. ამიტომ 60 ჯერ 7 არის 420. უბრალოდ 10 ჯერ მეტი არის 42-ზე. შემდეგ მოდის 80 ჯერ 3, 3 ჯერ 8 არის 24, მაგრამ 80 არის 8-ზე 10 ჯერ მეტი, ამიტომ 240. და ბოლოს 3 ჯერ 7 უდრის 21-ს. ესე იგი ახლა რომ მივიღოთ საბოლოო პასუხი, საჭიროა აი ეს ყველაფერი რაც ქვევით გვიწერია, შევკრიბოთ. ამ სავარზეზე მიზეზი არის იმის ჩვენება, ასე ვთქვათ, რომ სტრაფი გამოთვლის შემთხვევაში უფრო მოხერხებული არის ასეთი სახით დათვლა. აი ვთქვათ ზეპირად თუ მინათ რომ დათვალოთ. განრიგებადობა საკმაოდ ლამაზად დაგეხმარება თამაში. ცოტა საღაზრთან ახლოს არის ეს ყველაფერი. კარგი, რის ტოლი იქნება ახლა ეს? 408-ს დავუმატოთ 420, უმატებთ 420, უმატებთ 240 და 21-ს. ჩვეულებრივი ქვეშმიწერი შეკრება. 1, შემდეგ 2+4+2 არის 8, 8+4
და ანუ შეიძლება 800 პლუს 400 და პლუს 200 ეს არის 1200. 1200 კი არა და 1400 უფრო სწორად. ანუ 800 პლუს 4 არის 12 და პლუს 2 14, მაგრამ ორი ნულიანი გვაქვს. ერთიანი შევინახოთ 4-იანი ჩამოვიტანეთ და ბოლოს 1 პლუს 4 არის 5. მივიღეთ 5481. ეს არის პასუხი. შეიძლება ვთქვათ, რომ ამდენი დაშლა იყო რაღაც წვალება, თქვათ, და ზედმეტი შრომა, მაგრამ საკმაოდ მარტივი გზა არის გამოსათვლელად ეს. Ну, сходи, შეგვიძლია სხვანაირადაც დავწეროთ, თქვა ცხრილის სახით გავაკეთოთ 87 გამოვალოთ 63-ზე, სულ სხვანაირად, 31 სახით. ეს არის 80, შემდეგ ამას დამატებული 7 და ეს გამოვლებული, თითქოს ქვეშ მიწერით ამოვლებთ, 63-ზე, ანუ 60+ 3-ზე. Вот амჯერად ცხრილის სახით უფრო ვაკეთებთ ამას. Ну, სათითაოდ გამოვლებთ ისევ წევრებს, ანუ შინ არის ზუსტად იგივე, უბრალოდ ვიზუალურად განლაგება აქვს სხვადასხვანაირი ამ რიცხვებს. რამდენია 60-ში 80-ს უკვე ვიცით არის 4800. შემდეგ 60-ში 7 მოგცემს 420, ანუ ისევ ცხრილში ვიწერთ ზუსტად იგივე შედეგებს, რაც წეღან მივიღეთ. შემდეგ 80-ში 3 არის 240 სტოლი. 240 სტოლი. და ბოლოს გვექნება 3-ში 7, რაც ну უკვე ნახეთ რომ არის 21. ბოლო არის 21. და ისევ ეს ყველაფერი უნდა შევკრიბოთ, უკვე შევკრიბეთ კიდეც, მივიღებთ 5481-ს. სადეთ იგივე ამოცანის გაკეთება სხვანაირად, მაგალითად, უბრალოდ პირდაპირ სტანდარტული წესით 87 გამოვალეთ 63-ზე, როგორც აქამდე ვისწავლეთ. და დააკვირდით რითა მსგავსი და რითა განსხვავებული თითოეული ნაბიჯი. და ნახავთ, რატომ არის ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ესეთი გზითაც რომ გააკეთოთ, რაც ახლა გავაკეთეთ ვიდეოში. უბრალოდ სხვა გზის გამოყენებაა, ცოტა პერსპექტივებსაც გიჩვენებთ, კიდევ როგორ შეიძლება რამე მაგალითი შეხედოთ მათემატიკაში და თან შეიძლება ზოგჯერ ეს უფრო მარტივი აღმოჩნდეს, ვიდრე სხვა რამ. უფრო მარტო არ მიიღოთ რაღაც ნაბიჯები, რომ გესმოდეთ რა ხდება, სასურველი ხანდახან ასეც აკეთოთ ხოლმე მაგალითები.